თელ-ავივიდან თბილისის მიმართულებით ფრენები უწყვეტ რეჟიმში ხორციელდება. ისრაელიდან ორი დამატებითი რეისი რეისით 60-მდე ქართველი სამშობლოში ჩამოვიდა. მათი განცხადებით მოქალაქეები არსებული ვითარება ადგილზე ისე რთულია და მოქალაქეები გამოფრენამდე მათ მოისმინეს განგაშის სიგნალიც თელ-ავივის აეროპორტში. მგზავრების ცნობით საქართველოს საელჩო მუდმივ კონტაქტზეა ისრაელში მცხოვრებ ქართველებთან. ჩვენ ჩამოვედით ბათიამიდან, ცენტრში, ცენტრალურ ნაწილში, ეს ზამანის დაძაბული სიტუაცია არ არის. აი ღაზისკენ და ლიბანისკენ, იქ დღის განმავლობაში არის ეს როლები, რაკეტების და დაძაბული სიტუაცია. იყო განგაშის სიგნალი, როდესაც შევედით აეროპორტში, ზუსტად მაშინ მოხდა, მოხუცებთან ერთად მოვდიოდი და აი ძალიან ყველაფერს გვითხრეს, საით უნდა წავიდეთ, როგორ უნდა დავწვეთ, როგორ უნდა დავიფაროთ თავზე ხელებით. მოთხოვნა არის ავიაბილეთებზე ამ წუთას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ უფრო შენელებულია. სიტუაცია თქვა უნდა მძიმეა, ჩაერთო ეს განგაშის და ვიწექით ძირს. ძალიან ძლიერი ერია და უძლებენ ყველაფერს, ვაჟკაცურად.